22-26 თებერვალს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა უცხოეთი განათლების სამსახურის ტემპუსის პროექტის ფარგლებში სასერტიფიკატო კურს ღვინო და ღვინის კულტურას უმასპინძლა. Აღნიშნული კურსი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში უკვე მეოთხე ტარდება. Კურსი გათვალისწინებულია მეღვინეობის დარგში მომუშავე სპეციალისტებისთვის, ღვინის ინდუსტრიითა და ტურიზმით დაინტერესებულ პირთათვის. Ვისწავლეთ ღვინოსთან შეხამება სხვადასხვა საკვების, ასევე გავეცანით ღვინის დაავადებებს, მის არომატს, ბუკეტს და უფრო მეტი მოლოდინი მაქვს, ასე ვთქვათ, წინ გვაქვს კიდევ მარანი მოსანახულებელი და ვთვლი, რომ რა თქმა უნდა, ძართული იქნება ამ ტრენინგის მერე, ვერ ვიტყვი, რომ მარტო შევზო ვთქვათ ღვინის დამზადებას, მაგრამ რაღაც რაღაც ცოდნა და გამოცდილება გვაქვს აი ამ ღვინის კულტურის სფეროში უკვე. Სასერტიფიკატო კურს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის კანცლერის მოადგილე ქეთევან ჯურხაძე უძღვებოდა. თეორიული ნაწილის პარალელურად კურსი პრაქტიკული უნარჩვევების დახვეწა განვითარებას ემსახურება. Სპეციალებმა ისეთი სასწავლო მოდულების შესახებ მიიღეს ინფორმაცია, როგორებიცაა ღვინის ტიპები, არომატები და დაავადებები. მოთხოვნა ძალიან დიდია, რამაც ის გამოიწვია, რომ ჩვენ უკვე გეგმოთ აპრილის თვეში კიდევ სხვა ტრენინგებს, სხვა შინაარსით და სხვა, ასე რომ ვთქვათ, პროგრამით, საიმისოდ, რომ ეს არ გახდეს მომებეზრებელი სპეციალისტებისთვის და იყოს სტაბილურად სვალებადი და მეტი და მეტი ცოდნის უფლება მიიღოს და საშუალება მიიღოს სპეციალისტს, რომ მიიღოს და განვითარდეს ამ სფეროში. ამიტომ გეგმები ჯერჯერობით გვაქვს და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება სისტემატურად, თვეში ერთხელ, მაინც, ანუ თვეში ერთხელ, მაინც სტაბილურად ჩატარდება, რა თქმა უნდა, პროგრამის სახელით. Лебед შეიძლება. Რა თქმა უნდა, თუ არ იქნა ანალოგიურად ისე სვენელის გამოთხოვნა, როგორც ამ ეტაპზე იყო, რომ მაინდა მეც ეს კურსია უმდოდათ და ამ კურსზე იყო მოთხოვნა, რამაც გამოიწვია ის, რომ დაახლოებით 17 კაცი ყავდა დარეგისტრირებული სვენელი. Ღვინის ტურიზმის მოდულის შესახებ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ტურიზმის საბაკალავრო პროგრამის ხელმძღვანელმა თამარ ქობლიაინძემ მისაუბრა. Კურსის ფარგლებში სვენელებმა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის მარანი კოლხიც მოინახულეს. Სასერტიფიკატო კურსის ბოლოს მონაწილეებს ორენოვანი სერტიფიკატები გადაეცათ.